მოგესალმებით ყველას. დღეს ვისაუბრებ 5G ქსელის მონიტორინგის მნიშვნელობაზე. 5G-ს ეპოქაში აუცილებელია, რომ თქვენი ქსელი, იქნება ეს საჯარო თუ კერძო, მუშაობდეს გამართულად. განსაკუთრებით მნიშვნელოვანია ქსელის მუშაობის მონიტორინგი განახლების პროცესის წინ და შემდეგ. დისტანციური მართვისა და მონიტორინგისთვის მნიშვნელოვანია მომხმარებლისთვის მოსახერხებელი ინტერფეისი. ტესტის შედეგების ეფექტურად დასამუშავებლად გამოიყენება სხვადასხვა პროგრამები, მათ შორის Nemo Analytics ინსტრუმენტები. 24-ის 7-ზე მონიტორინგისთვის საველე საზომი ერთეულები დამონტაჟებულია ფიქსირებულ ადგილებში, ცხელ წერტილებში ან მანქანებში. უწყვეტი ტესტირების ჩასატარებლად. 5G ქსელის განლაგების მონიტორინგის ავტომატური ტესტირების აქტივობები საინჟინრო გუნდებს საშუალებას აძლევს უფრო ხშირად და საიმედოდ შეამოწმონ ქსელის განახლებები, როგორც უწყვეტი ინტეგრაციის და განვითარების სტრატეგიის ნაწილი. 5G ქსელის ხარისხის მონიტორინგისთვის დანაყოფები განთავსებულია ქარხნებსა და ინდუსტრიის ადგილებში. კერძო 5G ქსელები აგებულია მაღალი სიმძლავრისა და საიმედო კომუნიკაციის უზრუნველსაყოფად, ამიტომ მათი მონიტორინგი განსაკუთრებით მნიშვნელოვანია. მადლობა ყურადღებისთვის.